მოგესალმები ჩვადღე მშვიდობის. როგორც გითხარით, ჩემი აზრით ძალიან ესეთი კარგი წამოწყებაზე უნდა გესაუბროთ დღეს. ეს არის კამპანია, რომელსაც ქვია გააცოცხლე შენი უბანი. ამ კამპანიის ფარგლებში ახალგაზრდა არქიტექტორები, რომლებიც ცდილობენ და ლამაზია. ცდილობენ, რომ ადამიანების ცნობიერება შეცვალონ თავიანთ გარემოსთან მიმართებაში და უბრალოდ სხვანაირად შეხედონ, სხვანაირად მოუვარონ თავიანთ გარემოს. და უფრო დეტალურად თვითონ ამ კამპანიის წარმომადგენლები მოგუყვებიან, ეს არის ანასტასია კენჭაძე და მარიამ ჩაჩანიძე. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მიხარია, რომ ჩვენი სტუმრები ხართ. მოდი დავიწყოთ ზოგადად, რომ ავხსნათ. ზოგადად რომ დავიწყოთ ამ კამპანიის ფარგლებში, ან რას გულისხმობს ეს კამპანია? გააცოცხლე შენი უბანი, ხო? ხომ არ მეშლება? ანუ რა, როგორ უნდა გავაცოცხლოთ ჩვენი უბანი და რას გულისხმობთ ამ ყველაფერში? და ზოგადად საინტერესოა, როგორ შეიკრიბეთ ეს ახალგაზრდა არქიტექტორები, თქვა ერთად სწავლობდით თუ როგორ მოხდა თქვენი დაკავშირება ერთმანეთთან, ესეც მაინტერესებს. პირველად მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება კამპანიას, გააცოცხლე შენი უბანი, ეს არის სოციალური ურბანული კამპანია, რომელიც ახალგაზრდა არქიტექტორებმა შექმნეთ, იმიტომ რომ თვითონ ჩვენგანში გავჩინოთ კითხვები და მოთხოვნები ჩვენი საცხოვრებელი გარემოს გარშემო. ეს არის კამპანია ყველასთვის, ვისაც ოდესმე მაინც უფიქრია, თუნდაც თქვა. აი მაყურებელი, ხედავს ხე დაახლოებით რა ზიარი საუბარი თქვენ მიერ გაკეთებული ივენტები, ღონისძიებები. ხო, აი მაგალითად ის იყო სპორტის სასახლესთან, ჩვენ ვიცით როგორი ფატალური მდგომარეობაა, მაგრამ როცა ვცხოვრობთ ამ გარემოში, თვით გარდარჩენის ინსტინქტია, რომ ესე მძაფრად ვერ აღვქვათ, იმიტომ რომ თუ ყოველ დღე ცუდ გარემოში დადიხარ, შესაბამისად შენზე ცუდი ფსიქოემოციური ცუდ ხასიათზე დგები. ცუდ ხასიათზე დგები. შესაბამისად ესე არ ვაქცევთ ხოლმე ყურადღებას და ჩვენ რო დავდიოდით და სურათებს ვუყებდით და ვიკვლევდით ამ ყოველდღურად, როცა ცხოვრობ იქ და უყურებ აი ამ რაღაცა ბეტონის ციხესიმაგრეებს, ძალიან ცუდია. ანუ უნებურად აღარ აქვს საყურადღებას. ნახეთ აივნები, რომლებიც ერთი კედლის უკან იყო ზუსტად და აი დაახლოებით 10 სანტიმეტრიც არ იქნებოდა შენობებს შორის. ჩვენს თავიდან გავიაზრეთ, რამდენად ცუდ მდგომარეობაში ვართ, ხო? კამპანია ყველა ადამიანისთვის არის, ვინც ფიქრობს, რომ აი ეს შენობები, რომელიც მათ გარშემო, ან ერთხელ მაინც უფიქრია, რომ უსახურია, ან ერთგვაროვანია, ვთქვათ, უფიქრია, რომ ის გაჩერება აღარ მოწონს, ხო? ანუ დეტალები მარტო შენობაზე, ნუ კონცენტრირდებით, ხო? რეალურად პატარ-პატარა ფიქრებიდან და პატარ-პატარა დეტალებიდან იქნება ჩვენი რეალობა, ჩვენი ყოველდღიურობა. ჩვენ მთავარი მიზანი არის ის, რომ ეს ნიჰილისტური დამოკიდებულება, რაც არის როგორც მოსახლეობაში, ასევე პროფესიონალურ ჯგუფებში, ხო? ყველა პროფესიონალმა იცის, არქიტექტორმა თუ ურბანისტმა, რომ დღეს ქალაქი ძალიან ცუდ მდგომარეობაშია, მაგრამ არ გონიათ, რომ ეს ცვლილებები შედეგს გამოიღებს. ესეთი დამოკიდებულებაა მოსახლეობაში. ზოგადად ყველაფერში ესეთი დამოკიდებულება, რა აზრი აქვს, არსებობს ეს, რომ რა აზრი აქვს ზოგადად ამის გაკეთებას? ზუსტად ეგ და თუ დავინახავთ, რომ ცვლილებები ჩვენი ფიქრებიდან იწყება, რომ ეს არის თავარი მესიჯი, რომ ჩვენ ვართ მნიშვნელოვანი, ანუ შენ თუ არ აიღებ პასუხისმგებლობას იმ გარემოზე, სადაც ცხოვრობ, შენ მაგირად ამაზე არავინ არ დაფიქრდება, ხო? შენ უნდა აიღო პასუხისმგებლობა და შენ უნდა გეგონოს, რომ ამ ქალაქში ის ხე, ის კამი, ყველაფერი შენია. ანუ საკუთრების შეგრძნება რომ ექნება, მე სოციალური პასუხისმგებლობაც გიმაღლდება და პასუხისმგებლობა რომ გიმაღლდება, უკვე ცოტა სხვა მასშტაბურ თემებზე გავდივართ, რომ გონი რომ ქალაქი შენია, კი, ქალაქზე ფიქრობ, როცა მოტივირებული ხარ რომ ქალაქისთვის რაღაც შექმნა, რაღაც ხე დაიცვა, უფრო მეტი და მეტად ქმედი თუნარიანი ხარ და ასე შემდეგ, ხო? კი. მარიამს მინდა ხო მეც კითხო თუ შეიძლება. მარიამ, ის რომ თქვათ ეს ბეტონის შენობები, რომელიც სამწუხარო და საუბედუროდ უკვე აშენებულია და იმას ვერაფერს ვერ უზავ, ხა ვერ მიადგები და ვერ დაანგრევ ამას. გადაწყვეტეთ რომ უნდა შეგელამაზებინათ ეს ყველაფერი. რაში მდგომარეობს ეს შელამაზება? ეს არის თქვათ გამწვანება, ეს არის სტრიტ არტი თუ რა, რაში მდგომარეობს? პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. და რაც შეეხება აი ამ პრობლემებს, რაც დღეს არის ჩვენს გარშემო, არსებობს საერთაშორისო გამოცდილება ზუსტად არსებული შენობების რენოვაციის, ანუ განახლების და საკმაოდ წარმატებული პრაქტიკა არის, როდესაც ამ ძველ შენობებს მატებთ რაღაც ისეც, რაც ჩვენ თვითონ გარეთ რო გავალთ, აი თუნდაც დილას სამსახურში რომ მივდივართ, შევხედოთ და გაგვიხარდება, რაღაც კარგ განწყობაზე დაგვაყენებს. არსებობს სხვადასხვა ხერხები ამისთვის, შეიძლება ეს იყოს გამწონებული კედელი, შეიძლება იყოს თუნდაც როგორც თქვენ ახსენეთ, კედლის მხატვრობა, მოხატული კედელი. გარდა შენობებისა, ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებრივი სივრცეები, სადაც ხდება
მოქალაქეების მაცხოვრებლების ურთიერთ კომუნიკაცია ერთმანეთთან, გაზიარება, ამბები, შეიძლება ვიღაცას მუსიკის მოსმენა უნდოდეს ამ საზოგადოებრივ სივრცეში. კომფორტული რო გახდეს ნებისმიერი ადგილი, მაგალითად გაჩერება ავტობუსის. ზუსტად, კი ბატონო, აი თუნდაც ის გაჩერება, რაც შეიძლება ვფიქრობდეთ, რომ აი რა მაგარი იქნებოდა, აი ვიტრაჟული გადახურვა რო ქონდეს ან რაღაც ციფერადე შევმატოთ ამ ყველაფერს და ზოგადად ურბანული გარემო ძალიან დიდ გავლენას ახდენს კეთილდღეობის ხარისხზე თვითონ და შესაბამისად ის გარემო, სადაც ვცხოვრობთ, აყალიბებს ჩვენს ყოველდღიურობას, ჩვენს ყოფას წარმართავს, შეიძლება ესეც ვთქვათ, და უნდა ვიზრუნოთ ამ ყოველფრისთვის ერთად და მნიშვნელოვანია პროფესიონალების და მაცხოვრებლების ერთიანად ზრუნვა ამ ყოველფერზე, რომ მივიღოთ ის დადებითი შედეგი. სამოქალაქო პასუხისმგებლობა, რაზეც ჩვენ სულაპარაკო ფაქტიურად ეს არის. აი ანასტასიასაც მინდა ვკითხო, აი წარმომიდგენია, მე არქიტექტორი არ ვარ, რაღაცა წარმოდგენა მაქვს რაღაცებზე, მაგრამ აი თქვენ თვით როგორც ახლა ახალგაზრდა, რომელსაც დაამთავრეთ ხო, როგორც ვთქვი არქიტექტურული ფაკულტეტი, ახალგაზრდა არქიტექტორი, რომელსაც თეორიულად ნასწავლი აქვს, დარწმუნებული ვარ, უკეთესი წყაროებით ვიდრე ადრე ისწავლებოდა და უკეთესი განათლება გაქვთ მიღებული. აი იმ გარ მოში როცა გამოდიხარ, ალბათ უფრო მტკინველულად უყურებ იმ ბეტონის ჯუნგლებს, რომელშიც ყოველდღურად ცხოვრობ და იმ დარღვევებზე, რასაც დღეს ახალი მშენებლობა, არც საბჭოთა დროინდელი შენობები გამოირჩეოდნენ განსაკუთრებული არქიტექტურით, თუმცა იქ რაღაცა სტანდარტები იყო და რაღაცა დისტანციები იყო დაცული, რაღაცა სივრცეები იყო გამოყოფილი, მაგრამ ეხლა რაც უკვე 2000-იანებიდან მოყოლებული ეს არის უზრდელობა უბრალოდ. ხო, საქართველოს არქიტექტურა როგორც ვითარდება, რომ აი რა შეიძლება მეტი корпуსი აშენდეს, მეტი საცხოვრებელი ადგილი, ანუ არ არის გათვალისწინებული სატრანსპორტო არტერია, სახანძრო საფრთხოება, ბევრი სხვადასხვა რამ უგულებელ ყოფილი, უბრალოდ უბრალოდ უსაფრთხო აღარ არის ეს ყველაფერი, გარდა იმისა, რომ გთრგუნავს ხო ადამიანს, იმიტომ რომ ხო მართალი ხარ, რომ გადიხარ შენ საკუთარ აივანს და წინ რო ყრუ კედელი გაქვს ამოშენებული, ეს გინდა არ გინდა შენ ფსიქიკაზე აისახება რა ყოველდღიურობაში. და თქვენი კამპანია ჯერ ძალიან მიხარია, რომ ამით ხართ დაკავებული და ინიციატივა გამოიჩინეთ, რომ ეს რაღაცები შეცვალოთ, რა თქმა უნდა, თქვენი ძალების ფარგლებში. მე მაინტერესებს რას გეგმავთ მომავალში, უფრო ქმედი თინაბიჯები თუ არის, გარდა იმისა, რომ უბრალოდ იერ სახე შეცვალოთ რაღაც უფრო სახალისო რაღაცები, თუ გაქვთ რამე უფრო ისეთი გეგმები, რომლებიც რადიკალურად ან დრამატულად შეცვლის რაღაცა ადგილებში ვითარებას, რომელიც ახლა ვთქვათ მოვყევით. თქვენ ძალიან საინტერესო რაღაც თქვით, რომ თქვენთვის უფრო მტკივნეულია არქიტექტორებისთვის ეს გარემო. არქიტექტორებისთვის რა თქმა უნდა უფრო მტკივნეულია, იმიტომ რომ ჩვენ რა პროფესიაშიც ვართ, უბრალოდ ვერ ვუგულებთ გარემოს, თუმცა ადამიანები, რომლებმაც თქვათ ეს არიციან, მათ ქვეცნობიერში ილექება და უფრო ცუდი ზიანი შეიძლება მიაყენოს იმ ჩვეულებრივ მოსახლეობას. ეს არ არის მარტო ემოციური ფონი, ანუ კაფეოდ მინდა ხაზი გაუსვარო, არქიტექტურა ზოგადად მასათამართველობაში ძალიან კარგად გამოიყენება, ძალიან კარგი ხელსაწყოა. თქვათ, რაც ქნა საბჭოთა არქიტექტურამ, ხო, როგორი გავლენა დატოვა იმ პერიოდში. და ნებისმიერი ეპოქა ზოგადად. კი, აი, როგორ არის ისიც, ადამიანები ქმნიან არქიტექტურას და არქიტექტურა ქმნის საზოგადოებას. ეს არის ისეთი ურთიერთკავშირი, რომ მარტო ემოციურ დონეზე არ რჩება, ეს ეკონომიკაზე, ტურიზმზე, ანუ ძალიან დიდ მასშტაბებზე გავდივართ. ანუ ჩვენ თუ ვიძახით, რომ თქვათ, ჩვენი ქალაქი არის ცენტრალიზებული, ხო, და დეცენტრალიზება ჭირდება, ნიშნავს რომ არქიტექტურული კერები, საინტერესო არქიტექტურული კერები არ გვაქვს. ეს ნიშნავს, რომ ტურიზმი არის მარტო ერთ ლოკაციაზე. და რაც გვაქვს იმას საფრთხე მემუქრება, იმ რომ გვერდზე უცბად შეიძლება ისეთი რაღაც აუშენონ, რომ აბსოლუტურად დაირღვეს ყველაფერი. ეს არის მარტო ერთ ლოკაციაზე, ხო, ტურისტი რო ჩამოდის, მიდის ზოლთბილში, თქვა, სხვაგან შეიძლება აღარ წავიდეს, იმიტომ რომ სხვაგან შეიძლება ქაოსი იყოს, ხო, იქაც არის რაღაცა ნიუანსები, მაგრამ აი ეს მერე უკვე მიდის იმ სატრანსპორტო კოლაფსთან. ეს დღეს რომ საცობებით უკმაყოფილო ვართ, მაქედან არის გამოწეული. ეს მიდის იქამდე, რომ ყველას თქვათ ძალიან მარტივად რომ თქვათ ვაკეში ჭირდება თქვათ ბიზნეს ცენტრი და ოფისი, რატო ხდება, ხო? ასე თუ ისე ინფრასტრუქტურა და გარემო, ასე თუ ისე, მოდი ესე ვიტყვი, სადაც მოწესრიგებულია, იქ მიდის ხალხი, ხო? შესაბამისად ინფრასტრუქტურა ქმნის ეკონომიკას, ქმნის ტურიზმს. ანუ ეს არის ჩვეულებრივი, ჩვენ ამ ცებზე ვსაუბრობთ, ის უბრალოდ
გაუთმინდა გამარტო, რომ აქედან იწყება მე უკვე ის ძლიერი პრობლემები, რასაც ვეჯახებით. და რა შეეხება ნაბიჯებს, ჩვენ საკმაოდ დიდი მისნაბი გვაქვს, თუმცა არ მინდა რომ ცოტა რაღაც უტრირებულად ვისაუბროთ, მაგიტომ ვიტყოდი, რომ ეს არის პირველ რიგში ჩვენი ამოცანა არის ის, რომ ხალხმა დაიწყოს ფიქრი იმაზე, როგორ გარემოში ცხოვრობს, გააჩინოს მოთხოვნა და შესაბამისად თუ ბაზარზე ჩნდება რაღაცის მოთხოვნა, ლოგიკურად ერთ წელში, ორ წელში აუცილებლად გაჩნდება მიწოდება. ეს არის ძალიან ხანგრძლივი პროცესი. თუ მოქალაქეები იტყვიან, კი, იტყვიან, რომ მე აღარ მინდა ისეთ ქალაქში ცხოვრება და მინდა ისეთ ქალაქში ცხოვრება, სადაც კი, მურაფესი თქვენ ახსენეთ street art-ი, ეს ყველაფერი მაგის შედეგია, რომ მოთხოვნა არის უკვე ის, რომ ზებრები, გადასასვლელები, რომლებიც ძალიან ლამაზად არის მოხატული და ძალიან სასიამოვნო. ხო, აი ესეც ელემენტარულია, ხო. ერთი რამე მინდა, ჩემი ძალიან რაღაც მაღიზიანებს და არ მომწონს, ახლა არ დავიწყებ ამ ჩემს ქალაქში რამდენი რამე მაწუხებს, მაგრამ განსაკუთრებით ამ ბოლო პერიოდში ვაკვირდები, აი პირველ სართულზე კომერციული ფართები რამდენაირად არის შეკაზმული, ეს ვიტრინები, რეკლამები, ნუ აი ბევრი ერთად. როგორ არ შეიძლება რომ შეთანხმდნენ თქვათ აი ეს კომერციული ფართის მეპატრონები და რაღაცნაირად განსაკუთრებით აი ესეთ ქუჩებში, ცენტრალურ ქუჩებში ერთიანი რაღაც ლამაზი შესახედავი რო გააკეთონ. მე პატრონები ვერ შეთანხმდები არქიტექტურული სამსახური უნდა გამოცეს რაღაცა. ხო, ხდებით ალბათ, რაზეც გელაპარაკებით, რაღაცა გაფერფთალებული, უკვე დაძველებული ჭუჭყიანი ესეთი ბანერები და რეკლამები, რომელიც აი მართლა სამარცხვინოა ჩემთვის და ძალიან ხდება ყოველდღიურად თვალში. არ გიფიქრიათ ამაზე, მე ძალიან მაწუხებს. აი მარიამი იძახთ აი დღეს რა აი დეტალები განიწყება ყველაფერი და ხო არის ესეც ძალიან ესეთი შემაწუხებელი ჩემთვის. ხო, არის, შესაძლოა აი ერთ საერთო იერსახეს არ გვაძლევს ეს ყველაფერი ჩვენთვის სასიამოვნოს და ჩვენი კამპანიის ფარგლებში ზუსტად გვინდა რომ ჩვენი მხრიდან არქიტექტორების და სტუდენტების ერთიანი ჩართულობით შევთავაზოთ ისეთი იდეები, რაც მათ სურვილებს, მათ მოთხოვნილებებს, არა მხოლოდ კონკრეტული ამ ადამიანების, არამედ ვინც იმ გარემოში ცხოვრობს, დააკმაყოფილებს ამ ყველაფერს და შეგვიქმნის ჩვენთვის ჯანსაღ გარემოს, სადაც მოგვეწონება ჩვენ თვითონ ყოფნა. მარიამ, რა მაინტერესებს ისეთ ახლა გასაგებია რომ თქვათ ეს იხატება, ფორმდება, გამწვანება ხდება, ამის უფლება უნდა მოიპოვოთ, ეს არ ხდება ესე მარტივად, ახლა მე მომინდეს იქ სადღაც მოვხატო ზებრას, შენობა გავალამაზო და ამის უფლება მომცენ. ანუ ნდობა გააქვთ თქვენ ამ ხრივ? ჩვენ ვაპირებთ რომ მოვიწვიოთ თვითონ პროექტის ფარგლებში ძალიან გამოცდილი სპეციალისტები არქიტექტორები არქიტექტურის კუთხით და ურბანისტები და ახალი გადააზრებით შევქმნათ იმ საჭიროებების მიხედვით ზუსტად ის კომფორტული გარემო და როდესაც მზაობა იქნება უკვე როგორც ჩვენი მხრიდან ასევე საზოგადოების უკვე ერთობლივი ძალებით ვიზრუნებთ ამ ყველაფერზე რომ შემდგომში უკვე ეს კონცეპტუალური იდეები განხორციელდეს და ზუსტად ეს პატარ-პატარა ნაბიჯები, აი ეს ჩვენი კონცეპტუალური იდეები იქნება საწყისი ეტაპი იმისი რომ მივიდეთ იმ გარემომდე რაც ჩვენ შეგვიქმნის კომფორტს. რამდენი ადამიანია ამ კამპანიაში საინტერესო და მათ მხატვრებიც ყავთ როგორც ხდები არქიტექტორთან? ხო, ანუ ეს კამპანია ახალხანს დაიწყეს და უკვე ძალიან ბევრი ადამიანმა გამოთქვა სურვილი რა ჩართულიყო და ჩვენ გავხსენით როგორც თქვით ბევრგან, მაგრამ ახლაც ვიტყვით, რომ 4 პრობლემური უბანი ავარჩიეთ, რაზეც დაიწყებენ, აი კონცეპტუალური იდეები თქვენ იგეთ. თუ არ არის საიდუმლო რომელი უბნები? გეტყვით, ეს არის თამარაშვილის უბანი, აი ახალი გზიდან რო ჩანს. მოგესაბურთალოთ. კი, ძალიან ისეთი კონტრასტია, რომ უკან თქვა ახალი თანამედროვე შენობები და თქვა აქეთ ძალიან ნაცრისფერი, იგი იქ ბარაკებიც არის, იქით რაღაცა ინფრასტრუქტურა საერთოდ არ არის მოწესრიგებული და ეს ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო კერა. ასევე ლაგუნავერას მიმდებარე ტერიტორია, იმიტომ რომ ეს ყოველს კუტკივა და ყოველთვის მნიშვნელოვანი ადგილია, ვაჟას კვარტლები და ჩვენი საყვარელი ნუთუბიძის პირველი პლატო ხიდებიანი შენობა, საინტერესო გადაწყვეტა ჩვენ თქვენ. ეს ნამდვილად ძალიან საინტერესო და რაღაცნაირი შენობა არის. მე მესამე პლატოზე ვცხოვრობდი და ეს პირველი ხიდი სულ ისეთი იყო ჩემთვის. ძალიან ზოგადად საინტერესო. აი ზუსტად ეგ არის
გამოხატულება, რომ აი დაკავშირების და კავშირის სამეზობლოს კავშირის მოთხოვნა, ხო, აი თბილისურ ეზოებზე რომ საუბრობთ, ხოლმე აი როცა თბილისურ ეზოებში ყო რეალურად სოციალური შეკრების ადგილი, ხო, როცა ქალაქში გავდივართ, არ ხვდება მწვანე სივრცეები, ეს თბილისურ ეზოებიც აღარ არის უკვე. ანუ არ არის სოციალური შეკრების ადგილები, შესაბამისად საზოგადოება ვერ შეიქმნება ერთიანი, იმიტომ რომ არ აქვთ ადგილი, სადაც თქვათ გაცვლიან იდეებს და აზრებს, ხო? ჩვენ რა დაუბრუნდეთ იმას, რომ ეს კონკურსი რა გამოაცხადეთ, კონკურსი პროცესორად აპლიკაციების მიღება. სულ 3 დღე თუ 4 დღე არის, რაც ეს დაიწყეთ და უკვე 100-მდე აპლიკაცია მივიღეთ. იყვნენ როგორც ახალგაზრდა არქიტექტორები, ასევე ჩვენ და მოულოდნელად, იმიტომ რომ ცოტა გვეგონა, რომ უფროსი თაობა უფრო სკეპტიკურად შემოგხედავდა და პირიქით ძალიან გვერდით დაგვიდგნენ და 30 პლუსი, 40 პლუსი და აი ეს სურვილი ძალიან დიდია მოსახლეობაშიც და პროფესიულ წრეებშიც. ჩვენ მთავარი მიზანია, რომ ეს მოსახლეობა და პროფესიული წრეები უბრალოდ ერთმანეთთან დავაკავშიროთ. კი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და აი ბოლოსკენ მინდა გითხოთ რაღაცა შეჯამების სახით რომ გავაკეთოთ. მოკლედ, აი გეგმებზე ვერ დავასრულეთ რა, აი მინდა რომ გითხრათ უბრალოდ აი მომავალში რა იგეგმება, ცოტა უფრო დიდი ნაბიჯების გადადგმას თუ აპირებთ. ხო, საინტერესოა დაფინანსება გჭირდებათ ამ ყველაფერს. აქ ამ საკითხი როგორ ხარ? კი, აი კონცეპტუალური იდეებს აი მუშაობას რა დაიწყება, თქვათ ეს 4 ჯგუფი ამ 4 ლოკაციაზე. ეს დაახლოებით 5 თვეა, 6 თვეა პროცესია, ხო? და ეს კონცეპტუალური იდეები საჭირო იმისთვის, რომ მოსახლეობასთან რომ მიდიხართ და რომ ეუბნები, რომ კარგ გარემოში იცხოვრებ, ანუ მოსახლეობა არ იცის რა არის ეს კარგი გარემო, კი შეიძლება წარმოუდგენია, თუმცა პროექტს ვერ ხედავს. შესაბამისად, ჩემ პროექტს ანახებ, უჩნდება სურვილი მასთან კომუნიკაციაში შედიხარ, გებულობ მას რა უნდა. ამ 5 თვის განმავლობაში გვექნება ლექციები, სადაც მოვლენ არქიტექტორები, ურბანისტები უფრო კვალიფიციურად გამოცდილი ადამიანები დაატრენინგებენ ბავშვებს, ასე ვთქვათ, ჩვენს ბავშვები ვართ, ანუ რაღაცა ის გონია, რომ პატარა ქალაქის მცველები ვართ და ეს არის ჩვენი ხარც მომავალი, რომლის ხელშიც არის ყველაფერი და აი ბოლოს მოკლედ მინდა გკითხოთ, უბრალოდ მერიასთან თუ თანამშრომლობთ, ანუ ურბანულ სამსახურთან, სამსახურთან თუ გაქვთ ხარდაჭერა მათი მხრიდან? აი მეტაფსა ჯერ არა, იმიტომ რომ ჩვენი მხრიდანაც უნდა რაღაცა უნდა შეთავაზოთ. აი როდესაც და რითი არსებობთ, საინტერესოა დაფინანსება საიდან გაქვთ? ხო ამ ყველაფერს ხო ჭირდება რაღაც თან მოტივაციით და ინიციატივა? ამ ეტაპზე ჩვენ თვითონ ახერხებს. აი, ურბანული განვითარების ინსტიტუტი, ერთ-ერთი ორგანიზაცია არქიტექტორების კავშირი, ასე ვთქვათ, სხვა კავშირი და ურბანული განვითარების ინსტიტუტის წევრები, მისი ეგიდით შეუქმნით ეს კომპანია და ინტენსიურად გვეხმარება. მე რავით გისურვებთ, რომ იქნებ ბიზნესმენები დაინტერესდება. კი და მაგიტომ მინდა რომ კითხო აუცილებლად, თუ გაქვთ სოციალურ ქსელში რაიმე გვერდი ან ვებსაიტი ან ინსტაგრამი, რომ გავაჟღეროთ მაყურებელს, თუ იმას დაინტერესებს, რომ და ვისაც თქვა დახმარება მოუნდება და ვისაც გაწევრიანება მოუნდება და თქვენს კამპანიაში ყოფნა. გააცოცხლე შენიობანი პირდაპირ ესე ქვია, ინსტაგრამზე refresher district და ყველა შეუძლია, TikTok-იც გვაქვს და ყველა შეუძლია. ყველა სოციალურ ქსელში ვართ, იმიტომ რომ ყველა გააცოცხლე შენიუბანი. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებები მინდა გისურვოთ და ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხოვთ იმისთვის, რასაც აკეთებთ. რომ ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებთ და მართლა ადამიანები ვერ ხვდებიან თუ რამხელა დაასვამს მათი გარემო, რომელსაც ისინი ჩვენ თვლობთ და არ თუ ისე სახარბიელო გარემოში. რო გავა და მე თქვენ იქნებით ამაყები, რომ შეძელით და შეცვალეთ ეს ქალაქი. წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ მაყურებელს ცოტა ხნით დავამშვიდობებით და რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით მარინა ბერიძესთან და ძალიან საინტერესო სტუმრებთან. ასე რომ დაგველოდით.